Trebulis municipalitetis, Sakrebulosa da Gamgeobis gadaqvatilebit saakhatslo, sachukrebi miigres 31 dekembers omis veteranema. Amjamat municipalitetis mashtabi chventan sul 29 omis veterania, saidanats 14 khalakis mazkhovrebelia. Adgilobrivi tvitmartvelobis organota tsarmomadgenlebi titveulis ojakhshi imqopebodnen da saakhatslo tqbileuli mat piradat gadasses. Ახლა გაჭირებული და აი ცოტა დაუცველი მეტიც არის, მაგრამ ამ ეტაპზე ჩვენ შევძელით რომ ჩვენი მოგძალებული საჩუქარი ამ ადამიანებისთვის მიგველოცა დღეს ამ წუთში ჩვენ მიყოფებოდით ვეტერანებთან ამ ხალხს ძალიან დიდი დამსახურება აქვს ჩვენი ერის ჩვენი თაობების წინაშე სამწუხაროდ არის ცოტა დარჩენილი 29 ადამიანი დარჩენილი და აი 29-ის ულოცავთ ახალწელს და ეს პატარა მოგძალებული საჩუქარი ჩვენგან მუნიციპალიტეტის თვითმმართველობიდან მივართვეთ და რაც გვინდა კიდევ ულოცოთ ახალი წელი. ბედნიერად დაგიდგეთ ახალი 14 წელი თქვენს ოჯახებში ყველა კეთილებთან ერთად კარგად ყოფილიყო და უკეთეს და უკეთესი ყოფილიყოს ჩვენი ქართველი ხალხი საბედნიერო და საკეთილდღეოდ თქვენთან ერთად. უღრმეს მადლობას მოგახსენებთ ჩვენი ასე დაფასებისათვის და ჩვენი ასე გახარებისათვის. გაჭირება ბევრნაირი მინახავს, მაგრამ ასე გარედან დახმარება ეს გონებრივად ცოტა მოვისვენოთ, ეს დიდ რამეს ნიშნავს ჩემისანა გაჭირებული დაჩაგრული ადამიანისათვის. უღრმეს მადლობას მოგახსენებთ ყველას და ყველა ბედნიერად იყავით თქვენი შვილებით, თქვენი ნათესავებით და თქვენი კარგის მომავლით. სულ კარგად იყავით. დიდი მადლობა. კარგად იყავით ამ ახალ წელსაც და что еще мне сказать, не знаю. ამავე დღესვე საახალწლო საჩუქრები გადაეცათ ომში გმირულად დაღუპულთა სამ ოჯახს, აგრეთვე მრავალშვილიანებს და სოციალურად დაუცველებს. სურსათი და ტკბილეული ამ დღეს ადგილობრივი თვითმართველობისგან სულ 300-მდე ოჯახმა მიიღო.